Jest we atmosferę. Pauz minut. Pauz minut. Pauz minut. Mogę zaumować. Tkwen, że mógł tawazet za konstytucją swilebebi, romlebic, tkweni motywacji, taris imi sapudzueliru, kweka nasi, aris saptche, tapiris pirebisa, aris saptche krizisa. Magra, me unda wikitko. Pirweli oktombris mere, vin, tara, politikuri, zala, kmnis, samokalako tapiris pirebis saptches, imi satuis, romoi povos, გადაჭარბებული პასუხის გადაჭარბებული ძალაუფლება ამ ქვეყანაში. Ვინ გადააქცია პროკურატურა პოლიტიკური ბრძოლის იარაღად? Ვინ გადააქცია, ვინ აწარმოებს ზეწოლას მედიაზე? Ვინ აწარმოებს ზეწოლას სასამართლოზე? Უკაცრავად, მაგრამ ვინ მართავს მეგობრებო, ვინ მართავს იმ ხალხს, აგრესიულ ხალხს, რომლებიც უკანონობებს ჩადიან თვითმართველობებთან, თვითმართველობებთან, ვინ მართავს ამ ხალხს და ვინ არის თვითმართველობების დამბები და უკანონობების ჩამდები? მეგობრებო, დემოკრატია არის ხალხის მართველობა კანონის საშუალებით. Ხალხის მართველობა კანონ გარეშე და კანონს საწინააღმდეგოდ არის ბრბოს მართველობა. Და ჩვენ ამას ვხედავთ თვითმართველობებთან. Ეს არის ბრბოს მართველობა და ეს არის ტირანის ყველაზე ძიმე და ცუდი ფორმა. Და ამას ეწოდება ოხლოკრატია. Ეხლა რა შეეხება ძალაუფლებისათვის ბრძოლას? Ამ ბრძოლამ, მეგობრებო, გადაინაცვლა უკვე თქვენს რიგებში. Და კოალიციის რიგებში. Და როდესაც თელმა ხალხმა და საზოგადოება დაინახა ქუჩის გარჩევები და ქუჩური გარჩევები კაბინეტებში, თქვენ მოიგონეთ კიდე უფრო საინტერესო ტერმინი ჩანერგილები და მე უნდა გითხრათ და თქვით, რომ ეს არის ნაციონალური მოძრაობის მიერ ჩანერგილი ხალხი. მე უნდა გითხრათ, რომ ეს ტერმინი 1953 წლიდან საბჭოთა კავშირშიც კი არ ეხმარებოდა. ეს იყო სტალინისტური ტერმინი, ეს არის ტოტალიტარული რეჟიმების პარანოიის ტერმინი. ამას ხმარობდა ნაცისტური გერმანია და ამას ხმარობდა სტალინი. საბჭოთა კავშირში 53 წლის მერეც კი არ ხმარობდნენ აი ამ ტერმინს, რადგან ეს ნიშნავს, რომ საზოგადოებაში არსებობენ საზოგადოების ჯგუფები, არსებობს ფენები, რომლებიც არიან ხალხის მტრები. ამ მტრებს თქვენმა ლიდერმა ვერ გასცა ამას პასუხი. 58 მუხლი იყო ის მუხლი, რომლითაც ჯიდნენ, მეგობრებო, მილიონობით ხალხის მტრებს და ჩანერგილებს სხვათაშორებს, ტროცკისტებს, მემარჯვენე უკოლონისტებს, საკუთარი პარტიის რიგებში, სხვა რიგებში. მაგრამ აი ესე იყო, მეგობრებო, თქვენ დააბრუნეთ საქართველოში არამარტო სტალინის ტერმინები, არამედ სტალინის ძეგლი. და ეს არის ძალიან ძიმე სანახავი იმისათვის, რომ ეს ადამიანი არის პირადად პასუხისგებელი საქართველოს, ის რომ საქართველოს მოპარეს მეოცე საუკუნე. ის არის პირადად პასუხისგებელი იმაზე, რომ 20 მილიონი და 60 მილიონი ადამიანი არის დახოცილი. 37-38 წლებში, მეგობრებო, დღეში იხურეთებოდა 1000 ადამიანი. თქვენ ახართ პასუხისგებელი, რომ ეს ძეგლი დღეს დაბრუნდა საქართველოში. მეგობრებო, თქვენ ბერლინში რომ ჩახვედით, მაინტერესებს, ბერლინში რომ ჩახვედით, თქვენ უთხარით, რომ პაპარა სტალინის ძეგლი დავაბრუნეთ საქართველოში, თქო. მაინტერესებს, აი, ჩვენ რომ გაგვეგო მედიით ეგეთი ინფორმაცია, რომ სადღაც გერმანიაში ერთ-ერთ ქალაქში დაბრუნდა პატარა ჰიტლერის ძეგლი. მეგობრებო, ეუთოს გადაწყვეტილებით სტალინი და საბჭოთა კავშირი იყვნენ პასუხისმგებლები მეორე მსოფლიო ომის დაწყებასთან. ხო,
Amitom, ai soret amitom, ჩვენ შეგვიძლია რომ ასე თქვათ, თქვენი შიშები მოხსნათ, მაგრამ არასოდეს დავეთანხმებით იმას, რომ ასეთ ძალას კონდეს ჭარ. Ბადლობთ. Უმრავლესობიდან